ერთი კალორია უდრის ერთ ლარს. ჰამბურგერს აქვს 300 ლარი, ფრის 300, სასმელს 150, დონატს 250. რას ვიზამთ ქამპულს მაო? სხეულში ვიდო ხართ რა? კარგი. და წავიდნენ სხეულში. კეთილი ვოს ვენ მოგზაება ჩემო თვითონ მეგობრებო ჩვენ საერთო სისტემა ვარს ნუ გეშინიათ ახლოს მოიციეთ. თიოთ ამა ჩვენ ფულს აქვს მაგრამ უნდათ. არა ძმაო ჩვენ მხოლოდ მონელო გვაინტერესებს. ზუსტად არა ზუსტად რისგან ფულს არ გვიდებთ. აბა, ეგ დამაჯერებას ღირს. ჰაჰა სწრაფი პოვა სულელები არიან. კარგი, სისხლო 1000 ლარით გამოვაღწიეთ. ოკეი, მშვენიერი, რამდენი იქნება ჩემზე? 150 იქნება საბარის სოფას დამატებული მონელება. გასაგებია ინებე. მადლობა ძმაო, დროებით. და სისხლი აგრძელებს ხელფასების დარიგებას მთელ სხეულში. რა ხდება გულო, რამდენი იქნება? 50 იქნება ჩემზე. აინებე. თითოეული ჩვენგანს 50 იერგება. თითო თირკმელზე 50 იქნება კეტახვა. კარგი, კარგი. ჩემი 50 გმართებს. აი შარძბუშტო ყოჩაღ. ეს ჩემთვის 50. ეს 50 ჩემთვის და 50 ჩემი ძმისთვის. შენ რამდენი ბოსო? აა, 100 მომეცი და მეყოფა. მითხარი კუნთო, შენ რამდენი გინდა? მთელი დღე ვისხედით, ასე რომ ამჯერად მხოლოდ 100. კარგი, გადახდილია. ვნახოთ რამდენი დაგვრჩა. 200 ლარი. ეს პირდაპირ ბანკში წავა. კარგი, რამდენის შემოტანა გვსურთ დღეს ანგარიშზე? 200 კალორია ტრიგლიცერიდების ანგარიშზე თუ შეიძლება. კარგი, ცხიმი მუცელზე 24-დან 36 საათის განმავლობაში აისახება.